сейчас находимся в Грузии, и я случайно поймал живого легенду, как говорится. Вы даже узнаете, если я не скажу, как его зовут, как его фамилия. Надеюсь, в комментариях напишите, кто это такой. И он сейчас посоветует нашей молодежи свои слова, потому что его слова большой авторитет. თქვი რამე ჩვენი ახალგაზრდობისთვის ძალიან რთული. მოგესალმებით პირველ რიგში. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ჩვენ კავკასიელები ერთნი ვართ, ერთი სული და გული გვაქვს და მე მიხარია, რომ მთლიანად ჩვენ კავკასიას გვაქვს ესეთი მჭიდრო კავშირი, რომელიც ჩვენი წინაპრებიდან გამომდინარე, ჩვენი წარსული ისტორიიდან გამომდინარე მოგვსდევს და მე მიხარია თუ ჩვენ მომავალში ერთად გავაგრძელებთ მჭიდრო კავკასიურ კავშირს, რადგან ვფიქრობ, რომ ჩვენ განსხვავებულები ვართ მთლიანი სამყაროსგან, ჩვენი კავკასიური სისხლით მებრძოლი სულით და მე ვამაყობ, რომ ვარ კავკასიელი და მინდა რომ მთლიანად კავკასიას, დაღესტანს ყველას წარმატებები გისურვოთ. ამინ, ამინ. და რა ვიცი, უფალი და თქვენი ღმერთი გფარავდეთ რა. მადლობ, გაიხარე გენაცვალე, გაიხარე.